Бизнесмени Тэмур Чқония ხელისუფლებას მოუწოდებს რუსული კანონი კიდევ ერთხელ უკან გაიწვიოს. ალოგიკურია, რატომ ცდის ხელისუფლება მოქალაქეების მოთმინებას, თქვა ბიზნესმენმა. BMG-სთან თემის კომენტირებისას Тэмур Чқонияс არჯერა რომ რუსული კანონის მიღების მიზანი არასამთავრობო სექტორის დაფინანსების გამჭურვალობის მიღწევა, რადგან ეს ამ კანონის გარეშეც იქნება შესაძლებელი. ქართული ოცნების კანონპროექტი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლის სტატუსს მიანიჭებს ნებისმიერ საზოგადოებრივ ორგანიზაციას თუ მედიას, რომელიც დაფინანსების 20%-ზე მეტს იღებს დონორული ორგანიზაციებისგან, საერთაშორისო ფონდებისგან თუ უცხოური ასოციაციებისგან. ამ ორგანიზაციებს უცხოური ინტერესების გამტარებელთა რეესტრში რეგისტრაცია და ფინანსური დოკუმენტაციების ამ რეესტრში ატვირთვა მოუწევთ. თუმცა მნიშვნელოვანია გარემოება, რომ საგადასახადო მიზნებისთვის სახელმწიფო, ნებისმიერი კომპანიის თუ არასამთავრობო ორგანიზაციის შემოსავლების და ხარჯების შესახებ ინფორმაციას ისედაც ხედავს, ხოლო ახალი რეესტრის შექმნა და ამ რეესტრისთვის უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლად რეგისტრაცია ორგანიზაციებისა და მედიის სტიგმატიზებას ისახავს მისნად. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე აცხადებს, რომ ქვეყნისთვის დამაზიანებელი კანონის მიღების შემთხვევაში ორგანიზაცია უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად არ დარეგისტრირდება. ზამბახიძისთვის გაუგებარია, რატომ უნდა ჰქონდეს ორგანიზაციას ეს სიარლიყი მაშინ, როდესაც გაერთიანება ქვეყნის აგროსექტორის განვითარება შესაბამისად ქვეყნის ინტერესებისთვის მუშაობს. BMG-სთან საუბრისას ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ორგანიზაცია წევრობაზეა დაფუძნებული, თუმცა საწევრო გადასახადი არ აქვს და ბიუჯეტის დაახლოებით 70% დონორების შემოწირულობაზე მოდის. კითხვას კანონის მიღების შემთხვევაში ფერმერთა ასოციაცია დარეგისტრირდება თუ არა რეესტრში, ნინო ზამბახიძე ასე პასუხობს: ჩვენ არ დავრეგისტრირდებით, მე არ ვარ უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარი, მე ჩემი ქვეყნის ინტერესების გამტარი ვარ. ეს პრინციპი კი არ არის. ყველანაირ გამჭვირვალობისთვის მზად ვარ და ამაზე მეტად, როგორ უნდა ვიყოთ გამჭვირვალები, ამ გადაწყვეტილების მიღება ძალიან ძიმე იქნება. გაერთიანების თავმჯდომარე ამბობს იმასაც, რომ თუ ხელისუფლებას არ სიამოვნებს ამ კანონის რუსულად მოხსენიება, შეუძლიათ მას საზიანო უწოდონ, თუმცა ამ ორ სახელწოდებას შორის განსხვავება არ იქნება, რადგან ის ქვეყნის ევროინტეგრაციას და განვითარებას შეაფერხებს. რა საფრთხეებს აჩენს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება და შეუმცირებს თუ არა კანონის ამოქმედება ბიზნესებს, მცირე თუ საშუალო წარმოებებს და ფინანსებებს? ამ შეკითხვით იმ კომპანიებს მიმართეთ, რომლებსაც არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციისგან გრანტის თუ სხვა ხელშეწყობა მიუღია. ხელისუფლების ანგარიშვალდებულება საზოგადოების მიმართ, დონორი ორგანიზაციების მიერ მხარდაჭერის პროექტები და ცოდნა, რომელსაც საქართველო დასავლეთიდან სხვადასხვა ხელშემწყობი პროგრამით იღებს. ჩვენი რესპონდენტები თვლიან, რომ იმ შემთხვევაში თუ პარლამენტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონს მიიღებს, ამ მნიშვნელოვანი ფაქტორების შესრულებას ზიანი მიადგება. მათივე ინფორმაციით, კანონის ამოქმედება საწარმოებს მნიშვნელოვნად შეუმცირებს დაფინანსებას. ეს კი თავის მხრივ კომპანიების გაფართოებას, საექსპორტო ბაზრების ათვისებას და მათ შორის ახალი სამუშაო ადგილების შექმნას შეაფერხებს. მეღვინეობა იაგოს ღვინოს დამფუძნებელი BMG-სთან ამბობს, რომ საფრთხე რეალურია და კანონის საერთაშორისო ორგანიზაციებთან სამომავლო თანამშრომლობის პროცესში შემაფერხებელი იქნება. საქართველოსთვის ხორბლის ძირითადი მომწოდებელი კვლავ რუსეთია. 2023 წელს ქვეყანაში ხორბლის იმპორტის მოცულობა გაიზარდა, ფქვილის კი შემცირდა. კერძოდ, გასულ წელს ქვეყანაში 57 მილიონ 673 ათასი დოლარის ღირებულების 222 061 ტონა ხორბალი შემოვიდა. როგორც პურის წარმოებელი კომპანია ყიფიანის პურის დამფუძნებელი ალექსანდრე ყიფიანი BMG-სთან ამბობს, პურის ფასი წლიდან წლამდე იზრდება, რისი კონტროლის ქვეყანას არ შეუძლია. ამის მიზეზი კი ისაა, რომ საქართველო პურის ხორბალს არაწარმოებს იმ რაოდენობით, რაოდენობითაც ქვეყანას თვითკმარს გახდის. მისივე ცნობით, საქართველოში წარმოებული ხორბლის რესურსი მხოლოდ თვენახევრის სამყოფია, დანარჩენი მარაგების შევსება კი იმპორტის საშუალებით ხდება. მისი განმარტებით, ქვეყანა ძირითადად დამოკიდებულია რუსეთზე, ისინი არეგულირებენ გარკვეულ პერიოდში კი ფასსაც აკორექტირებენ ხოლმე. საქართველოს მთავრობამ არქიტექტორებისა და ინჟინერ-მშენებლობის სერტიფიცირების პროცესი მესამედამჯერად 2025 წლის 1 დეკემბრამდე გადაავადა. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, მშენებლობის ნებართვის მისაღებად წარდგენილი არქიტექტურული და კონსტრუქციული პროექტები დამოწმებული უნდა იყოს სერტიფიცირებული არქიტექტორის ინჟინერ-მშენებლის მიერ და ამ პროექტზე ექსპერტიზა უნდა განახორციელოს სერტიფიცირებულმა ექსპერტმა, ხოლო მშენებლობის ნებართვის მისაღებად წარდგენილი არქიტექტურული და კონსტრუქციული პროექტები მშენებლობის ნებართვის გამცემ ადმინისტრაციულ ორგანოში უნდა შეამოწმონ სერტიფიცირებულმა სპეციალისტებმა. არქიტექტორთა კავშირში სერტიფიცირების წესის შემოღებას დადებითად აფასებენ, თუმცა ამბობენ, რომ პროექტში ხარვეზებია. კავშირის თავმჯდომარის თქმით, გავლენას არსებული რედაქცია პირველ რიგში განათლების ხარისხზე იქონიებს, რადგან სერტიფიკატის მიღებას ბაკალავრის ხარისხის მფლობელი შეძლებს და მაგისტრის ხარისხის საჭირო აღარ იქნება.